რას გეტყოდა ახლა? რას გეტყოდა ახლა? ნუ სიტყვები ძალიან ისეთი სიტყვები ამ ურთიერთობაში ზედმეტია. არაფერი არ უნდა თქვას. ყველაფერი ითქვა, ყველაფერი დასრულებულია. ერთადერთი რასაც ამბობს ეს პიროვნება, აქ თუ იქნება რაღაცნაირი შანსი, რომ ყველაფერი თავიდან დაიწყოს, თითქოს აღდგენა უნდა მოხდეს. ყველაფრის ბრძოლა უნდა მოხდეს ამ ურთიერთობაზე და მოკლედ საქმე ლაპარაკის ნაცვლად. ეს ზუსტად იცის. მან იცის ეს, მაგრამ რაი რო ვთქვა რაღაცის თქმა სურს, არა. ჯერჯერობით იმასაც ვერ უყურებ, რომ ბოლომდე შეეგუება თუ ყველაფერი მაინც მე მგონი აქ ისეთი სიტუაცია მაინც ბოლომდე დასრულებულია. არც ამას ეგუება, მაგრამ ჯერჯერობით შანსებსაც არ მიცემს ამ ურთიერთობას, მაგრამ შანსები მაინც გამოჩნდება. გამოჩნდება, რადგანაც შეიძლება არ იყოს ფიზიკური ურთიერთობა, მაგრამ გრძნობა ცოცხალია.